მოგესალმებით. Პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და საქართველოს ყველა მოქალაქეს, ყველა მომჩივანს გადაუხადო მადლობა არჩევნებზე მობრძანებისთვის, საკუთარი პოზიციის დაფიქსირებისთვის. Განსაკუთრებით ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს ამომრჩეველს, ჩვენს მხარდამჭერებს, მიუხედავად დიდი ზეწოლისა, შანტაჟისა, დაშინებისა გამოიჩინეს პრინციპული პოზიცია და მხარი დაუჭირეს გიორგი გახარია პარტია საქართველოსთვის. Ასევე მინდა ჩვენი გუნდის თითოეულ წევრს რეგიონებში, დედაქალაქში განსაკუთრებული მადლობა გადაუხადოს სიმტკიცისთვის და პერსონალურად მინდა პირადად ჩემგან და ჩემი გუნდის სახელით ბატონ გიორგი ხორავას, რომელიც გახლავთ ქალაქ მარტვილის, გახლდათ ქალაქ მარტვილის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი და გაიმარჯვა ღირსეულად პირველივე ტურში, მიულოცო და ასევე ბესიკ ბენდელიანი, რომელიც ცაგერის მუნიციპალიტეტში გადავიდა უკვე მეორე ტურში და ძალიან დიდი მეც გამოთქვა, რომ აუცილებლად და მჯერ არ ღმადრო აუცილებლად გაიმარჯვებს. Და რაც შეეხება გიორგი ხორავას, ახალგაზრდა კაცს, რომელსაც ედავებიან ეხლა, რომ თითქოს ემოციურ ფონზე მიმდინარეობდა ასე ვთქვათ ბიულეტინების დათვლა, თითქოს ძალიან დიდი რაოდენობით იყო ბათილი ბიულეტინები და ქართული ოცნება ითხოვს თავიდან გადათვლას. საინტერესოა, რომ სხვა რეგიონების სხვადასხვა უბნებში, სადაც ასევე იყო დიდი რაოდენობით ბათილი ბიულეტინები, იყო დისბალანსი, გადასწორებული ციფრები. Რატომ იმაზე არ ვფიქრობ, რომ თუ გადასათვლელია სხვა უბნებზეც გადაითვალოს ხმები? Ასე რომ მე მინდა მათ უთხრა, რომ ჩვენი სრული მხარდაჭერა გიორგის, სრული მხარდაჭერა ბესოს და ყოვლად უსაფუძვლოა ქალაქ მარტვილში ქალაქ მარტვილის ბიულეტინების გადათვლა. ამ ადამიანმა ღირსეულად გაიმარჯვა პირველივე ტურში და ეს ქმედება, მე ვფიქრობ, არის ძალიან არასწორი. Ასევე აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით მეგობრებოდა მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა, თუ ჩამოყვანა მოგივოცოთ და იყო საუბარი, რომ გიორგი გახარიას აიგივებდით მიხეილ სააკაშვილთან ურთიერთობაში და წეგან პოლიტიკური ხულიგნები თუ ხულიგნები ახსენეს კოლეგებმა და ეგ ხულიგნები სხვათა შორის თქვენი გამოშვებულია და ძალიან დიდი მეც გამოთქვავრო საახალწლოდ არ გაუკეთებთ საახალწლო საჩუქარს მიხეილ სააკაშვილს და როგორც სხვა ხულიგნები გავათავისუფლეთ, ლაღი ირემებით არ გახდება ახალწელს მიხეილ სააკაშვილი თავისუფალი და წარსდგება ქართული სასამართლოს წინაშე და პასუხსაგებს კანონის და ქართველი ხალხის წინაშე ისე, რაც დანაშაულიც მას მიუძღვის. Მადლობა.